გამარჯობა. გამარჯობა. დაგვეცან. მე ვარ ჯაბა ნიკურაძე 26 წლის სამპრედიიდან. გამარჯობა ჯაბა. ჯაბა, რა საქმეანო? გარემოს დაცვაში მუშაობ. ეს რას ნიშნავს? მუშაობ გარემოს დაცვაში. ვარ რეინჯერი, უცხოსი სპეციალისტი. ნებისმიერ მოქალაქე ვალდებულია რომ მოუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას და ჩვენს გარემოს, როგორაც შევძლებთ ისე ადა ჩემთვის სამსახური არ არის ყველაფერი, ეს არის ჩემი ყოველდღიური ცხოვრება. ყველანაირად ვცდილობ რომ ჩემი წვლილი შევიტანო ბუნების მოვლაში. ერთ-ერთი არის მაგალითად მიყვარს ნერგების დარგვა. ძალიან დიდი ხანი მინდოდა ნიჭიერში მონაწილეობის მიღება და ვფიქრობ ჩემი გამოსვლა სცენაზე იქნება საინტერესო. აუ რა მაგარია. რომ არა თქვენ გარემო დაუცველი დარჩება. აი მარტო გარემოს ყველაფერს იცავენ რა. წარმატებები. მინდა გითხრათ რომ ზოგადად საილუზიო სფეროში არსებობს მრავალი მიმდინარეობა, მაგალითად არის ფსიქოილუზია, მენტალიზმი, მიკრომაგია და ასე შემდეგ. დღეს მე გადავწყვიტე რომ ჩემთვის საყვარელი და საინტერესო 4 ძირითადი მეთოდი გაგიზიაროთ, რომელსაც ილუზიონისტი იყენებს ამა თუ იმ ნომრის შესრულებისთვის, ხოლო ამ ყველაფრის დემონსტრაციისთვის დამჭირდება თქვენთან ახლოს მოსვლათ შეიძლება. მოგწანდით. 10 რა გაქვს გაკეთებული? დიახ. რა თქმა უნდა. რეინჯერი კაცია. 10-ის გარეშე აღარჩევ 12-ზე. და ტყეშიც ასე. ხო, ტყეში. მე თქვენს გამოგიღეთ ჩვეულებრივ დასთან, რომელსაც ვთქვა უნდა გაჩვენოთ, რომ ყველა კარტი განსხვავებულია აბსოლუტურად. და აი ამ დასთას კარგად დავჩეხავ, რადგან თქვენს აუ ხედავ ნამდვილად. დამაყურებელმაც რომ დარწმუნდეს დასთან უკეთ არეულია. და მოდი პირველ რიგში დახმარება სტეფანე, თქვენ ხოთ? დიახ. თუ შეგიძლიათ მე დასთას ესე ჩამოვშლი. დიახ. აი სადმე სტოპით ხარ თუ პრობლემა გიგავჩერდები, კარგი? დავიწყოთ. სტოპ. აქ დარწმუნებული ხარ? დიახ. მოდი დაიღეთ კარტი. აჩვენეთ მაყურებელს კამერას, მე არ შეხედა და ისე მათ მოთავსე. ყავისულიად ნორმალური კარტი. ხა? სადმევა თავს უკვე. ისე საიდანაც აიღეთ იქ და. აა, ეგ უკვე რაღაცა სხვანაირი თემა. მეფანე პირველ მეთოდს, რომელსაც გამოვიყენებ მე, ქვია მენტალიზმი, რაც გულისხმობს, რომ უნდა გამოიცნოთ თქვენს მიერ ამორჩეული კარტი. ამაში კი თქვენი დახმარებაც დამჭირდება, თუ შეგიძლიათ რომ თქვენ გარზე ეკონებაში ვიზუალურად წარმოიდგინოთ. ფიქრობ. და ესეთ რაღაც გავაკეთოთ. მოდით იყოს შავი კარტები და წითელი კარტები. იყოს ყვავი, ჯვარი, გული და აგური. ყვავი იყო თქვენს მიერ ამორჩეული კარტი? დიახ. ფიქრობ, რიცხვი უნდა ყოფილიყო. თან საკმაოდ მაღალი რიცხვი იყო. რვიან ყვავი ამორჩიეთ? რა? რვიან ყვავი ამორჩიეთ? ხა. და ასევე. და მაგებიოთ და არ ფიქრობ. ასევე. ასევე ილუზიონისტი საკმაოდ ხშირად იყენებს ხელის ტექნიკას. რა ამ შემთხვევაში დაგვეხმარება რომ ვიპოვოთ თქვენს მიერ ამორჩეული რვიან ყვავი სადღაც შუაში იყო, ამიტომ დაახლოებით აქ გადავჭრი. და როგორც გითხარით მის პონას მარტივად შევძლებ. რაღაცა ბიჭი. ვერ ვიტანაებს რა. მე ფიშდებ, მე რეკე გააკეთე. არა, არა, ნებისმიერ გადაჭრის შემთხვევაში ისე უკან დავაბრუნებ ეს რუიან ყავ. რანაი. ილუზიონის აზრების კითხვასთან ერთად შეუძლია რაღაცის წინასწარ განსაზღვრა, ანუ წინასწარ მეტყველება. დღეს მეც ვგინსაც ჩემი პატაცინას მოეთყოლება, მანამდე კი გეტყვით რომ სტეფანე ნებისმიერ გადაჭრა შეგელება გეჩერებინა და ნებისმიერი კარტია მოგეჩია, მაგრამ რატომღაც რვიან ყავზე შემაჩერეთ. დიახ. ხოლო ჩემი წინასწარ მეტყველება კი იყო. წინასწარ მეტყველება მე შემიძლია. დენა გიწევა. არა, წინასწარ. არა, ისე ჩემ მენტალურად. ეგრევე ირევი ხოლმე. მართალია სტეფანეს თავისუფალი არჩევანი ჰქონდა დასწრაფში ამოვიჩენ ნებისმიერი კარტი, მაგრამ ვფიქრობ მაინც გარკვეულწილად იყო შეზღუდული, რადგან დასწრაფში მხოლოდ 52 შესაძლო ვარიანტი არსებობს არჩევანისა. ხოლო ამიტომ ეხლა მინდა რომ ეს არჩევანის საშუალება გავუსარდოთ უსასრულოდ და რუსკა მაგალითად რომ ჩაიფიქროთ
ნებისმიერ ცნობილი ადამიანი ეს იქნება ქართველი პოლიტიკოსი სპორტსმენი ნებისმიერ ადამიანი ჩაი ქართული რა მე თული აი რა სულ ერთია მართლა ჩვენ უნდა გვიკრას დაგვიწეროს აი გუგლს გავხსნით ჩემს ტელეფონში და მისი სახელი და გვარი გარკვეულით რომ ჩაწეროთ ფოტო უნდა მოვძებნოთ ხო დასერჩე ადამიანი ფოტო გასცემით და უბრალოდ ტელეფონი მარტო თქვენ როიცოდეთ თუ შეიძლება გავხსნა ერთ ფოტო გასცემით და ტელეფონი უბრალოდ დაბლოკეთ და მაგიდაზე მოათავსეთ ვის ჩაწერდა როსკა გიორგი ბახუტაშვილს ჩაწერდა ალბათ ირაკი თქვენ მოგზაურობა გიყვართ ზოგადად დია აი თქვენი საყვარელი ქვეყანა რო დაგუსახელოთ თუ შეგიძლიათ? მე ვიცი. ბრიტანეთი? აა ბრიტანეთი, მაგიტომ ალაპარაკობს ხოლმე ეს ინგლისურ. Hello. What are you doing today? ნუ ალბათ სადაც 12 წელი გაატარე თუ არა? არა. არა. ჩემ მეშა. ეგ მისი ქვეყანა. დავასახელოთ. იტალია. იტალია. თუმცა ისიც რა არის ირაკლი, ან შეიძლება თქვენზე მე ეს ინფორმაცია წინასწარ მწოდნოდა, ვინაიდან საკმაოდ ცნობილი ადამიანი ხართ და ინტერნეტის წესში ბევრი ინფორმაცია შეიძლება მოიძიოს ადამიანმა თქვენ შესახებ. ამიტომ ეხლა მინდა კარგად დაფიქრე და ჩაიფიქრო ესეთ ქალაქი, ქვეყანა, სოფელი, რეგიონი, დედამიწის ნებისმიერ წერტილი, რომელსაც თვლი რომ მე ფიზიკურად წინასწარ ვერ მეცოდინებოდა და დაგვისახელე გარკვევის. ა დაასახელე. არა იტალიიდან, ნებისმიერი სხვა იტალიიდან. ნებისმიერ სხვა. მე ვიცი, ტიგუსი გალბა. ხელი არ შეუშალო. არეგონოს. დაივიწყეთ ტიგუსი გალბა. ჩაიფიქრე ტიგუსი გალბა. რთული, რთული ირაკლი. კა, იყოს ანდანანარივო. ვაი, მე დედა. აი რა. არა, არა, უფრო დაალაითე. ან. ანდანა. საინტერესოა, თაკო თქვენი დახმარება დამჭირდება. თუ შეგიძლიათ რომ Facebook-ი გახსნათ უბრალოდ ტელეფონში. აი, მე საკეთებს ეს ბიჭი. ჩაიშალა მგონი ეს ფოკუსი. არა, არა. ანდანანარივო. და სანამ Facebook-ს დაუბრუნდებით, გახსნით Facebook-ი. სანამ Facebook-ს დაუბრუნდებით, გეტყვით რომ მე წარმოადგენა არ მქონდა რომელ დედამიწის წერტილს დაასახელებდა ირაკლი. ასევე არ ვიცი. ისეთი დაასახელა რომ რა გადაწყვეტილება მიიღო რუსკა მაყაშვილმა, რომელსაც ვიღაც მსახიობი ცნობილი ადამიანი დასერჩილი აქვს ტელეფონში და მაგიდაზეობდეს და რაც შეეხება Facebook-ს. მე ჩემს Facebook-ზე ორი დღის წინ გავაკეთე რაღაც პოსტი. ყველა პოსტი უნდა იყოს და თუ შეიძლება ჯერ რომ მიპოვოთ ჯაბა ნიკურაძე. შეიძლება მეც გიპოვო. კი, შეიძლება. ქართულად? ლათინური შრიფტით ჯაბა ნიკურაძე ეს დასერჩეთ, გეტყვით რომელიც ვარ. აბა რომელი ხარ ჯაბა? აი პირველივე ვარ, გასცენ ჩემი აკაუნთი და ბოლო პოსტი ანახეთ ჩემს მიერ აკეთებული ბოლო პოსტი შეამოწმეთ. აი მე. ბატონო ჯაბა. ზუსტად ვიცოდი რომ იგრაკლი არის შე და მაგადაგას არის დედაქალა. აი მე მიშველე. ბოლონს აიგიტე, ბოლონს აიგიტე პოსტი. ანტანანირებს, მაგრამ წარმოდგენა არ მაქვს, რატომ ჩაიფიქრა რუსკა აი. მოკლედ ჩაიფიქრა რუსკა. შეიძლება მოკლედ ტელეფონი დავხსნათ. სწორად ამერას. ჯაბა. ხო არ ბატა. არა, სწორ. საწერია სიგიჟე. რანაირად მოხდა ეს, რანაირად დაწერე? საწერია. მაგათოში. მე ხელები და ფეხები ამიწევია აბსოლუტურად, ეს არის შოკი ჩემთვის. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა. არა, რაც თავარია, შეხედე, ანუ 2 დღის წინ პოსტია 19 საათის წინ. ხო, კარგად ხარ, ეკითხებიან 16 საათის წინ. რამე სიზმარი ნახე, ჯაბსო, ეკითხებიან. ასევე ეკითხებიან ჯაბსონ, წინასწარ მეტყველება დაიწყე 2 გიმილი. აი, ზეხვეწებ ეს რაღაცა. და მე არა, არა, ჭორია თავად ჯაბა. ძალიან მაინტერესებს შემდეგ თუში რა იქნება მართლა, იმიტომ რომ ეხლა ისე გაგვაოცე. უნდა გაგვაასო მე. ის გეუბნები. დიდი მადლობა. ჯაბა ჯიბა. დიდი მადლობა. დაგო. უდოჭი. ამშა. არა, მართლა შოკია. მადლობა. ჯაბა, გილოცავთ 5 წით გადახდეთ მეორე ტურზე. ჯაბა, ესეც გამოიცანი. აუ, მიყოფილა. ჯაბა, თუ შეიძლება რომ გამოვიდეს. ნახტება? მოდი ჯაბა. ნუ კი, თუ შეიძლება, იცი რა მინდა, კითხო. ჯაბა,
აი რაღაც ესეთი შეკითხვა მაქვს ირაკლი რა. ბატონო. ის არ აქვია. თუ მაგალითად აი შემდეგ ტურში როცა გექნებათ საშუალება, არ შეიძლება ეგეთი მაგია რო აი ჩემს ჩაიქ. ა შენ არ გჯერა მაინც? არა, მჯერა, იმდენად მჯერა, რომ აი გინდა რომ შენ გინდა რომ აი რო ჩაიფიქროს შენ. აი, იმიტომ რომ აი რაღაცის აი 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 დენად გაოგნებული ვარო შემდეგში ჩაიფიქრე.